გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ პონტო კოლხაძე. გასულ ვიდეოში მე ვისაუბრე ყველაზე მავნე პროდუქტებზე. დღეს კი მინდა ჩამოვთვალო, რომელი პროდუქტები უნდა იყოს თქვენს სახლში, ანუ თქვენს მაცივარში. პირველი პროდუქტი არის, რა თქმა უნდა, შვრია. თქვენი დილა შვრიის ქაშით, ანუ გერკულესით უნდა იწყებოდეს. მეორე პროდუქტი არის წიწიბურა. წიწიბურა, ანუ გრეჩიხა, ამდიდრებს ორგანიზმს რთული ნახირწყლებით. თითქმის არ შეიცავს ხიმს, სამაგიეროდ შეიცავს ოხ რამდენ ვიტამინებსა და მინერალებს. მესამე პროდუქტია ხაჭო. ხაჭო ყველა პროდუქტზე საუკეთესო ანაბოლიკია ცხიმების დასაწვავად და კუნთების მასის მოსამატებლად. ანუ შეგიძლიათ ჭამოთ როგორც მასის მომატების პერიოდში, ასევე წონის დაკლებისას. მეოთხე პროდუქტი არის კვერცხი. მოხარშული კვერცხი შეიცავს ბევრ ვიტამინს და ცილას. ის ძალიან ადვილად აითვისება და ძალიან მარტივად მომზადდება. მეხუთე პროდუქტი არის თევზი. თევზში ყველაზე ძვირფასი არის ცხიმი. პოლიგაუჯერებელი ცხიმოვანი მჟავა ომეგა-3 და ომეგა-6. ორგანიზმი მას სრულად ითვისებს. შემდეგი პროდუქტი არის მწვანე ბოსტნეული. მწვანე ბოსტნეული იდეალურად უხდება წონის დაკლების პროცესს, იმიტომ რომ მწვანე ყველა დაბალკალორიულია. და ბოლო პროდუქტი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს თქვენ სახლში, ეს არის, რა თქმა უნდა, ხილი. იმიტომ რომ ხილი ნატურალური ვიტამინების წყაროა. თქვენთან იყო ბონდო ბოლქვაძე. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დააჭირეთ ლაიქს და გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს. ველოდები თქვენს კომენტარებს. ოღონდ ამპლური კომენტარების გარეშე..